სიმართლე თებერვალზე ამ სახელწოდებით ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა საქართველოს ოკუპაციის დღესთან დაკავშირებით დაინტერესებულ პირებს საგამოფენო-საგანმანათლებლო პროგრამა შესთავაზა. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო პირადი წერილები, შეფასებები ემიგრანტული პრესის ფურცლებზე, მოგონებები და სხვა საზოგადოებისთვის უცნობი დეტალები. გამოფენა ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში 24 თებერვალამდე გაგრძელდება. ეს დღე კონკრეტულად მიუძღვენ ჩვენ ემიგრანტებს და ემიგრანტულ მასალას, ვინაიდან ოპტიკოს და განსხვავებული და ახალი კუთხე დაგვენახებინა საზოგადოებისთვის, მოსწავლეებისთვის და იმ ადამიანებისთვის დაინტერესებული საქართველოს პირველი რესპუბლიკის თემატიკით, თუ როგორ ხდებოდა ემიგრანტულ მასალაში ამ დღის ასახვა. ჩვენ გვინდა რომ ჩვენ ცენტრში დაცული საარქივო ჩანაწერების ორიგინალების უცხოეთში პარიში დაბეჭდილი პერიოდული გამოცემებისა და უნიკალური აუდიო მასალის საფუძველზე საზოგადოებამ თავად შეაფასოს თანამედროვეების მიერ გახსენებული 25 თებერვალი.